გუშინ ჩვენ აქცენტები გავაკეთეთ ჩვენს გადაცემაში იმაზე, თუ როგორი უნდა იყოს გარკვეულწილად იდეოლოგია ქვეყნის და რაზე უნდა იყოს გამახვილებული ყურადღება, როდესაც უნდა ჩამოყალიბდეს ისეთი საზოგადოება, რომელიც იქნება ქვეყნის სამსახურში. ვიცი, რომ ძალიან ბევრის აღიზიანებს და არ სიამოვნებს ის მწარე სიმართლე, რომელსაც ჩვენ ვსაუბრობთ გადაცემაში. კონკრეტულად ეს ეხება იმას, რომ ჩვენ ჩვენი ქვეყნის ახალგაზრდობას ვზდით ქართველებად კი არა, ვზდით ინგლისელებად, გერმანელებად, ფრანგებად. ჩვენ ერთი რამე გვავიწყდება, რომ პატარა ქვეყანა, რომელსაც სულ რაღაც 3 მილიონი ადამიანიღა დარჩა ქვეყანაში და ამ 3 მილიონიდან ეთნიკურად ქართველი რამდენია კიდე კაცმა არ იცის, უნდა იზრუნოს იმაზე, რომ ეს ქვეყანა არ გადაშენდეს და თუ ქართველი არ იქნება ამ ქვეყანაში, ეს ქვეყანა, რა თქმა უნდა, ქვეყანა როგორც ასეთი საქართველო, ტრაფარეტზე შეიძლება იყოს, შეიძლება შეუცვალოს სახელი კიდევაც, მაგრამ შეიძლება იყოს სახელი საქართველო და ქართველები აქ არ ცხოვრობდეს. ეგვიპტეც არსებობს, მაგრამ ძველ ეგვიპტელებთან არაფერი შეხება არ აქვს ამ ქვეყანას. ჩვენ გვავიწყდება, რომ ჩვენ უკვე გვეზრდება მთაობა, რომელმაც ქართველობა დაკარგა, მეგობრებო. აი ხშირად თქვენ გაგიგიათ ალბათ, რომ ეს დასავლელები და დასავლური ლიბერალური სექტა ჩვენ დაგვცინოდა, რომ აი ქართველობას გვართმევენ და რაღაც ამაზე იყო აქცენტები, რომ აბა ქართველობა დავკარგეთ. დიახ, ჩვენ უკვე კარგა ხანია ქართველობა დავკარგეთ. დიდი ხანია ჩვენ უკვე აღარა ვართ ის ქართველები, როგორი ქართველებიც იყო ადრე. აი გუშინ განახეთ 85 წლის ციცო ბებოს აი რაღაც გულისამაჩუყებელი სიუჟეტი, როგორ თოვლავს ის სახლს და როგორ სიცოცხლით აღსავსე აი ამ სტიქიის უბედურების დროს როგორ მუშაობს ეს ქალი. აი ეს ქალბატონი არის იმ ძველი თაობის წარმომადგენელი, როდესაც მორალურად სუფთა და ზნეობრივად სუფთა საზოგადოება იყო. ბებო, მე ქვევიდან გიყურებ. აბა ვერ ავხვალ მაღლა. ახლანდელი ახალგაზრდები რა ვიცი, ვერ ადიან ალბათ. იმერის ბიჭო, პატარა ბიჭო, პრასი პარია, ჩემ ბოსტანში პრასი რატომ მოგიპარია? არ მომიპარავს მიპოვნია, ეხლა ჩემია, პატარა გოგოს სიყვარული ოხრა ძნელია. ხარაგაულში სოფელ საბეში ჩამოვედით და აუცილებლად უნდა გაგაცნოთ უსაყვარლესი ბებო, ციცო ბებო, რომელიც დაგვიმტკიცებს, რომ ასაკი უბრალოდ ციფრებია. 85 წლის გახლავთ და საოცარ რაღაცეებს აკეთებს, ხეზე ძვრება, სახლს უვლის ოჯახს მარტო, მოკლედ საოცარი ქალბატონია და გავიგოთ მისი საიდუმლო ახლა. ციცო ბებო, მოგესალმებით. როგორ ხარ? დღემდე ისე ფიქრობთ, რომ პირველი შეყვარებული უნდა იყოს ქმარი, ხო? კი. აი რატო? რატო არა? ეს რო ჩასახავ, ვაიმე, აქ დავიბადე, აქ გავიზარდე ამ სოფელში. ომიანობის დრო იყო 41 წელში მამა ჯარში წაიყვანეს. დავრჩით მარტო მე და დედა ჩემი, არავინ არ მყავდა სხვა და ერთი ძმა დამრჩა პატარა ისიც ჩვენ სულ პატარები ვიყავით. მერე დიდი წვალებით წამოვიზარდეთ, ბავშვობა მართლა არ გამიგია ბავშვობა, არ თამაში იყო ჩვენთვის რაც არა. შრომაში დედას ვეხმარებოდით, გავიზარდეთ, მერე ჩემი ძმა სამხედრო სავალდებულოში წაიყვანეს, იქ დამეღუპა. დავრჩით მარტო ისე ისე ჩვენ. მერე გავთხოვდი აქ ისევ. ჩემი ძმის სამხანაგი იყო, ის ჩემი მეუღლე, ერთად მსახურობდნენ სამხედროში და სამხედროდან რო ჩამოვიდა მერე, ნუ მაკითხა აქ და რა ვიცი ასე იყო ჩვენი იღბალი ალბათ და გავთხოვდი. ერთი შვილი დამრჩა, ერთი შვილი მყავს. ჩვენ 25 წელი ვიყავით ერთად. 45 წლის ასაკში კი გარდამეცვალა მერე. ბევრი წლები მარტო ვიყავი, ცხოვრობდი მარტო, როცა შემეძლო და მერე აღარ შემეძლო ახლა ამ ბოლოს შრომობ, არ ვჩერდები, ვერ გავჩერდები, რა ვიცი, თუ მუხლში გავლა შემეძლო რა გამაჩერებს. გული მაქვს ისეთი, რომ მინდა რომ გაკეთდეს ყველაფერი, რო ხედავ, ვერ გავჩერდები იმას გაუკეთებელად. ავედი, კიდე ავიდე მაღლა, მიხარია და მომწონს რო გავაკეთებ საქმეს, მივიხედავ უკან მომწონს ის და მე ვამაყობ იმით. ძროხას ვუვლი, მერე სახლს მივხედავ, გავალ ყანაში, ლობიო და ის მაკარგი, ბოსტანი მაქვს, გავაკეთებ პამიდორი, რამე და თესვა ყველაფერს და ბუნებამ თუ არ მიღალატა.. ეხლანდელი ახალგაზრდები, რა ვიცი, უფრო სხვანაირები არიან ახლა და ჩვენ კიდე სულ შრომაში ვიყავით ჩაკლულები. ეხლა ასე ამდენი არ უნდათ, მაგრამ უნდა ქონდეთ გული გაკეთების შესაძლებლობა რა, გულიც კეთილი უნდა იყო ყველასთვის, ყველას მიმართ სიკეთე უნდა გიხაროდეს ადამიანის, მეზობლის, მეგობრის, არავის ცუდი არ მინდა, ყველას კარგი მიხარია, ცუდი მწყენს და ასე. ვარ ამ გულით. ალბათ ეს მადლებიებს, რა ვიცი მე. გადივხედე დავინახე გულის ვარდი. რა წამშიდაც დაგინახე, იმ წამშიდვე შემიყვარდი. შემიყვარდი ისე, როგორც ჯერ არავინ მყვარებია. სადაც წავალ გზას მინათებს ბიჭო შენი თვალებია. გოჭები რა გვაქვს? გოჭები ძალიან კარგად არიან. რას აჟმევ? სოსკას. სოსკის დის სამ გოჭ. სიყვარული ხომ მთავარია, თუ არა გიყვარს ვინმე და რამე თუ არა გიყვარს, მაშინ წასულია საქმე ცუდად არის. სიყვარული აკეთებს ყველაფერს, გაძლევს ძალას, ენერგიას, ყველანაირს. მართალია, ჩემი მეუღლე არ მიყვარდა თავიდან, არც ვიცნობდი, ახალი გაცნობილი მყავდა, მაგრამ მერე როცა შევუღლდით, რა თქმა უნდა, შეგვიყვარდა ერთმანეთს, ერთმანეთს პატივცემდით, ერთმანეთს უჯერებდით, მიყვებოდა, ასე უნდა იყოს ყველანი, ყველა სიყვარული თუ არ ექნათ, აბა ისე როგორ შეიძლება ცხოვრება არ იქნება. სტუმარი მადლად ძალიან მიყვარს, ჩემთან ისე უყვარდათ მოსვლა. ზაფხულობით სულ ყოველთვე მყავდა სტუმრები, ნათესავები მოდიოდნენ, ეხლა რო არის ტელეფონები და რამე აღარავის აღარ მიდი მოის რა ადრე იმდენი მოდიოდნენ ხალხი, რომ ყველას უყვარდა მოსვლა. აქედან რომ მიდიოდნენ, ტიროდნენ რა, მიდიოდნენ დაგვწევდნენ ხოლმე, ტირილით მიდიოდნენ სულ არ უნდათ წასვლა. მეც კიდე შეკრული კი არ ვიყავი, სულ გამხიარებულები ვხდებოდი და ყველას უხაროდა და უნდოდა ჩემთან მოსვლა. აქ რო გავიზარდე, აქ რო დავიბადე რა, მიჩვეული ვარ ამ არე-მარეს და ვეღარ შორდები რა, ვერ ჩერდები. მიყვარს საქმეურობა, მიყვარს. აი ხა თქვენ წარმოგიდგენიათ მაგასაგში რო შევა, აი ეს ბაბუცა პატარაიები და აი ეს ლიბერალური სექტის წარმომადგენლები, აი მათმა რა უნდა მოუყვენ შვილიშვილებს გეკითხებით? მათ რა უნდა ელაპარაკონ მომავალ თაობას, რაზე უნდა აღზარდონ? აი ეს დაკოჟრილი ხელებით რო არიან ჩვენი ბებიები და ბაბუები, ამათ დაკოჟრილი ხელები კი არ ექნებათ სოფელში, ამათ ექნებათ სხვა რამე დაკოჟრილი. ამათ კიდე ერთხელ ვიმეორებ, ის კი არა აქვთ გულში რომ ქართველი, საქართველო, არა, ამათ აინტერესებთ ევროპა, ამერიკა. ხო, რა ვიცი, არ ვიცი რა, ცოდოცარი ბავშვი ხა მაგას რო ეუბნები, რომ აფხაზეთი უნდა დაიბრუნოს რა. რა ცოდოა ბავში რომ მაგაზე ფიქრობს.